Kutaisis Nagasakreli Kalakis, horribly satellite problems, Suknis Kalakis, Maria Nagasakreli territories, Hramilion Laris, Dahajos, Atanam, Druis, under the Bispark, Shenablo, Batapirs, Magram, Urias, Texmislam, the Kutaisis, Matan, Salazar Lebiscan, Namkhonele Biscan, Tavizat, Tava, and Motors. Chenny Reporter, Sukhan, Meskizagas, no problems, mediators, Parlipsino, made some Kalkogam, Terbisak, and Motom, Nakhat Reportage. Kutaisi Nikias დასახლებაში არსებული ნაგავსაყრელის დახურვას ადგილობრივი მოსახლეობა მოითხოვს. Nikias ქუჩაზე მცხოვრებლები აცხადებენ, რომ ღრნელები და მაწანწალა ცხოვრები ნაგავსაყრელიდან დასახლებულ პუნქტთან ახლოს მიდიან. Მოსახლეობის თქმით, პრობლემის მოსაგვარებლად ადგილობრივ ხელისუფლებას კმედითი ნაბიჯები არ გადაუდგამს. Ნარჩენების პოლიგონი ამავე დასახლებაში 1957 წლიდან ფუნქციონირებს და 15 ჰექტრამდე ფარგლია განთავსებული. ღრნელები, კოღუები, ბუზები, ანტისანიტარია. Randenjerme, Mimartulia, Welga, Nitia, Aga, Maria, Marisura, Spola Penici. Catsi Sudera, Arwaxas, Aga, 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 უახლოეს პერიოდში აღნიშნული ნაგასაყრელის დახურვის ეტაპი დაიწყება და მიმდებარე ტერიტორია ინერტული მასალით დაიფარება. Მოეწყობა გამწვანების აქცია და დაიწყება თანამედროვე სტანდარტების პარკის მშენებლობა, რისთვისაც საბოლოო ჯამში 9 მილიონ ნახევარი ლარი დაიხარჯება. Აცხადებს ქუთაისის ვიცემერი თენგიზ თოფურიძე. Დაიწყება სულ რამდენიმე დღეში გადაფარვა და მე უკვე მოგვიანებით შემდეგ ეტაპი იქნება სარეკრეაციო ზონის შექმნა, გამწვანება, ეკოლოგიურად სუფთა ადგილის შექმნა, რათა არ შეექმნას საფრთხე Kutaisisa და ამ პოლიგონის მიმდებარე ტერიტორიებზე მცხოვრებ მოსახლეობას. Საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ახალი ნაგავსაყრელი ქუთაისში 2016 წლის დასაწყისში ჩაეშვება ექსპლუატაციაში. Აცხადებს ჩვენთან სატელეფონო საუბარში შეპეს საქართველოს მყარი ნარჩენების მართვის კომპანიის წარმომადგენელი გიორგი ხუროშვილი. Მისივე ინფორმაციით პროექტისთვის სულ 4 მილიონი ევროა გამოყოფილი აღნიშნული ნაგავსაყრელი ნარჩენებს ქუთაისის ახლომდებარე მუნიციპალიტეტებიდანაც მიიღებს. Ეკნება საერთაშორისო სტანდარტების ნაგავსაყრელი, რომელიც იქნება რეგიონალური ნაგავსაყრელი და კონცეფცია მოიცავს, რომ იყოს ეს იმერეთის რეგიონალური ნაგავსაყრელი. 2013 წლის ბოლომდე მოეწერება ხელი ფინანსთა სამინისტროს და მთავრობის მიერ პროგრამას. 2014 წელს დაიწყება პროექტირება, დიზაინი, ხოლო 2015 წელს მშენებლობა და 2016 წლის დასაწყისში გაიშვებს ექსპლუატაციაში. Ახალი ნაგავსაყრელის მშენებლობა ქუთაისის შესასვლელში სოფელ ჭოგნარში დაუსახლებელ ტერიტორიაზე იგეგმება. პროექტის მიხედვით ნაგვის გადამამუშავებელ დანადგარს 2 საათში 22 ტონამდე ნარჩენის მიღება შეიძლება.